ახიჭამე. ჯინჭარი, სასარგებლოა. შენც. ბალახი მოუკრიფე რა. მე ჯინჭარს ხელს ვერ მოვკიდებ. ჯინჭარი არა, ბალახი. ბალახ ჯინჭარს შემყვება. ამოგიღოთ რამენაირად. მოიხა ბალახი არ მოგწველო შენ ცოტა ხანში გამომო. მოდი ჩამომწველე. არ მოგწველო. ესე იგი დაასხიეთ, ესე იგი. ახველიაზე რა ხარ? აუ მე მაძაგძაგებდა მთელი გზა. ახველიაზე კი არ ყლები მაგიდე და რა კლავ? რა კლავ? შიმშილი. ყველაფრის გაკეთება. პური გვაკეთებს. გიგა, რა გინდა? ეს ომლება პური ხო არ გინდა ჩამოგერბენინოთ. პური გაქვთ, პური ბოხა. პური გვაქვს ბევრი. საჭმელია საზავ და პური გვაქვს. შაქარით. შაქარით. შაქარი სახლში უნდა გადაყავ. 1 კილო. და რა გიგა, ვიშ მთელი დღე დატურნულობდი ეს დაბექაური ის ნაზარი დაბექაური ოღონდ პურები გამოჩნდედო. მაგრამ ვერ მივაქვით. ე აღარ მახსოვს. და დილის კანკალს ელოდებოდნენ განსაკუთრებით. აი, ხო. წაგეყიდება. გიგა ამბობდა დავიწყებ ხო კი არა და გავიგებო თქვენ კუნესასო. ხო ზურა ის დილის. არა, ჯერ ოთხს ეწყებოდა. ვიღაცა კუნესას ელოდებოდა ციცივისგან. პატოშკა მოიხარშო. ო ეს რა შაქარი მიკობარელი. არ თუ პირდა ეხლა წავედი მე უნდა დავიძინო. სად მიდიხარ? სად არ უნდა დაიძინო? დაიძინო, კარავს დაგახობ თავს და ვეღარც გამოხვალ მაგიდა კიდე. რო დავხსნი დედა ბუდიანა, დედა ბოძიანა და ბიძაშვილი მამიდაშვილი ბოძებიანა ყველაფერი. მიდი მან შოთა მარწყია. აი ეგრე. კარავში, კარავში. გათლიანა. ყველგან არ მირწყევია. რა არ გირწყევია? გამოდი ხელი არ მოკიდო არაფერი. მე მითხარი დაგისხავ. აგიჭამე აგიჭამე კუთხეში. კუთხეში ჭამე აქ გამოდი აქ. დამანებე! მაინც დამანებე თავი. გამოდი აქ ჭამე. პური აღარ დადო, ეგ უკან არ დადო, აი იქ შეჭამ. გადი ხელპირი დაიბანე. კარავი მოიჯახო. აზრი აქ მარ დაგიბარე, მიიხურე, კარები კარგად მიიხურე, კარები. საცხანი მაშინ მარტო კეჩუპს და იმას ჭამს, რა ქვია. რა არის საჭმელი იმას ჭამს, ხო? ხო, არაფერია, ხო. აქედან? 4 საათზე აი ისავო. რატო? რა მორიცხულია? გოგოებო, გამიკეთეთ ერთი ორი კომენტარი, სად ვართ, რა ხდება, ვაფშე რაზე ჩხუბობენ? ერთი აღარ არის. კომენტაროთ. მე ჩემი დედმამიშვილი. ახლა რაშია საქმე გითხრათ ხო? მიდი. 10 საათზე ოჯახი. მთელი ღამე გოგოები დაგვყარეს მარტო, სულ მარტონი ვიყავით. მაგრამ დილით რო ამოვიდნენ, ისე გაგვახარეს თავიანთი ამოსვლით, კი არ შეგშინებია ჩვენ არაფრის, არა. ზურა იძახდა ტურა გამოჩნდებაო, მაგრამ ვერ მივართი, არ ტურა იყო. მერე შეგცივდებათო, მაგრამ ვერც ეგ მივართი, არ შეგცივდა. ძალიან მომზადებულები ვიყავით ჩვენ. მერე გიგა ამოვიდა დილით, იმხელაზე ღრიალებდა, არ გვეძინებდა, მაგრამ მაინც გამოგვაფხიზლა. რა პამიდორი რა პამიდორი პამიდორი ჩაინიკს დაგახო თავზე ეხა კატა. რო არ რომ მომიტეხე და დამიდე პური, მე ჭამს, მე შეჭამს. მე ძალიან მივიკი. გიგა, ეხლა შენ, თქვენ რა დაგემართეთ, რა სად იყავით? რა ჩაინიკ ვაცხე. აჭარულად, გიგა. სიცაური. აჭარულად. მიდი ერთი დანა მოიტანე, მიდი. ზურა მოიტანე ერთი დანა. გიგა. მოიტანე ერთი რო აბუზულ ხარ და ჩაფუტულ ხარ მოიტანე 10 საათო ვიგალობ. გიგა. ხმა მომივიდეს ამისი გიგა. 10 საათზე მამაო და გიგა, აჭარულად მიდი რა დაგემართეთ. 10 საათზე დავაი. დროზე. დროზე დამიდი ერთი. იმედი არ გქონდეს. სად დაგიდო? ესე დაგიდე კაცო დაგაწყვეტავ თავზე. ო მე არა დაგიდო წყალი ამოიტანე რომ დაგიდო. რა გაწინე წყალი ამოიტანე რომ დაგიდო. ვერ ხედავ ჩაინიკ წყალი არა გახმა ყველაფერი გახმა. იცი ჩემ ხარ ჯერ როგორ იცინი ხართ აღარ კარტოფილი აღარ მინდა და აღარ თქვენი და მოდი ზურა მოდი. იმის სანამა დანა მათხოვე აღარ მათხოვე. იმის სანამა დანა აღარ მათხოვე. იმის სანამა რო არ გეთქვა არ მოთხოვე. აშკარად გვაკლდა დღემდე. ლოყები. კიდე კაი წავიდნენ. სერგო! რას მიყვება? გიგა! მიდი. რა! რა, სად იყავით? სად იყავით? აჭარულად მოყევით. დროზე. არა რა. იყავი. სად? ასპინდაში. რატო? რატო და მას გვაძაგძაგებს და ეს ღლიანებს. ბექაურების და იმების კიდე მარიაშვილების და კუჩა რა გვარია უცი? ბარამიძე, ბარამიძე. ბარამიძეების პატრონი რომ იმიტომ. მოდი მოდიხარ გოლტვიდი ბიომად როგორ უნდა ამოკვიდეთ აი როგორ უნდა რა ვიცი მაგარი კაცები იყვნენ. მოდიხარ შენი გოლ თქვენი არა თქვენ რას მიყვებოდით ერთი მაგრები გოლფით ამოვიდნენ სამჯერ არ იცი ჩემი გულის პატრონი არის სად არ მიყვებოდი. სულ სამჯერ, ერთჯერ არა. ერთ ორ დღეს მანქანა იყო დალეტილი. ვერ გავაკეთებინა. აჭარულეთ, ბიჭო. აჭარულად რა გიგა. ცოტა. აჭარულად. რატო რა, ცოტა იცინეთ აჭარულად. ერთი კვირა ჩემ ხარჯზე იცინი ხარ ხო? ერთი ორი ლარი დადე ან პივა იყიდი ან რაღაცა იყიდი. მოდი კარტოფილი ამოიღე. სერგო! აძელო სოგო. აცე გალობა გვაქვს. ძალიან ხმა მოდიოდი ძალიან. იქე უნდა იგალობოს. იქნება ადრე ჩავატაროთ. ვეწეოდე შენ. გადავიტანოთ ცოტა. აძე ლოცვაა და გიგამ უნდა იგალობოს. გიგა ესე მთელი გუშინ რაც ვერ გავიგე. მე არ გავიგე. აა სიგარეტი. სიგარეტი ამოგა რა მოკიდებული ხო არ ნაყანს ხო არ დაგიწყ? ზურა ნახე რა დღეში ვართ. არაფერი მაგას არ ახალი უნდა ავანთოთ. ზურა იყო გუშინ კი არა და ღამე ჩვენი მომვლელი. იყინები ხო არ გაგიწყ? შეშა. არა, დღე შენ უნდა შოთიკო იყო ძალიან ცუდ დღეში. დასჯილი ხარ. მართლაც. ზურა მოდი რა რა გინდა რა ჯანდაბა გააჩუმე ერთ დაუღრიალე. ხარ რა შევაგდოთ რა. სად შევყარო ჩიჩიმა ნაკვერჩხალი არა. მე ნაკვერჩხალია მაგ ხეები ყრია. მოსე! ე რო ჩავიდი ღამე იქ დავი მე მივწევ გარაჟში. მარტო კი ზმა გამოაცადე ბალი მე ვერ გამაღვიძებს ორი დრო. დავხერხოთ რა. აი ეს კარტოფილი მოიხაშოს რა მე. მოხა! რაღაც იხაშება. მოხი! რა ხარ? მეზობლებო!.